ის გაკეთების იდეა ყოველთვის იყო მას შემდეგ რაც ნახე მე ოქსფორდში პირველად ეს სადემონსტრაციოს კა მას შემდეგ მიტრიალებდა ეს აზრი რომ ჩვენც რატომ არ შეიძლება გქონდეს ეს სადემონსტრაციოს კა და აქედან გაჩნდა ეს იდეა რომ ჩვენც გქონოდა ვინაიდან აგრარული უნივერსიტეტია და მეფუტკრეობის ინსტიტუტი შემოდიოდა ჩვენს უნივერსიტეტში შესაბამისად გაჩნდა იდეა გაგვეკეთებინა ეს კა ჩაოლებრივი სკებისაგან იმით განსხვავდება რომ აქ ვიზუალურად შეგიძლიათ დაინახოთ ფუტკრის ქცევის ყველა მომენტი, ამასთანავე შეგიძლიათ ნახოთ ფუტკრის სტადიები, მის მიერ მოტანილი ასე ვთქვათ მტვერი, ჭეო, თაფლი და ამასთან დააკვირდეთ ფუტკრის კომუნიკაციის მეთოდებს, ანუ ფუტკრის ცეკვას, რომელზედაც ნობელის პრემია იყო გაცემული, როდესაც აღმოჩნდა, რომ ფუტკარი როგორ კონტაქტება თავის მოძმეებს და როგორ აძლევს მათ მიმართულებას. ფუნქციების მიხედვით გამოყოფენ ფუტკარ ძიძას, ხუროს, ნექტრის მომტანი, ჭეოს მომტანი, ძის დამგროვებელი და ასე შემდეგ. დედა თავისთავად ცხადია და მამრი ფუტკარი თავისთავად ცხადია, რომლებიც ფუტკრის სკის განუყოფელი შემადგენელი კომპონენტია. სოციალური მწერები დედის საშუალებით არიან ერთმანეთთან დაკავშირებული და დედა არის მთავარი მამოძრავებელი ძალა ოჯახში. იმ შემთხვევაში თუ დედა დაიღუპება მისი ასაკის გამო ან დაავადების გამო, ფუტკრის ოჯახი ცდილობს ალტერნატიული ვარიანტი შექმნას, ანუ სადედე ჩამოაშენოს და გამოიყვანოს ახალი დედა. მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც წესი სუსტი ფუტკრე დედა გამოდის ხოლმე და შესაძლოა რომ თუ მეფუტკრე კარგად არ ეკვევა ამ საქმეში და კარგად არ დაეხმარება ოჯახს ასე ვთქვათ, შესაძლოა რომ თლიანად სკა დაიღუპოს. ქართული ფუტკარი არის ძალიან მუყაითი და არის მშვიდი, ანუ სკასთან შეგიძლიათ ქართულ ფუტკართან ისე მშვიდად იმუშაოთ, არ არის აგრესიული ისე როგორც მაგალითად ევროპული იტალიურ ფუტკარს გამოყოფენ აგრესიულობით, ასევე აფრიკული ფუტკარია ძალიან აგრესიული. ქართული ფუტკარი მშვიდია და სკასთან მეფუტკრე შეუძლია ისე იმუშაოს ზედმეტი დაცვის გარეშე, ანუ არ გამოხატავს ამ აგრესიულობას. როდესაც ხარ ემოციურად სტრესირებული, დაღლილი, ფუტკრის სკასთან თუ დადგები და უყურებ ამ ფუტკრების მუშაობას, საკმაოდ გამშვიდებს და ესეც გარკვეულწილად ესეთი მეთოდებით კურნალობაც არსებობს უკვე ევროპაში.